დისტანციურ და შემდგომ ჰიბრიდულ სწავლებაზე გადასვლამ მთელი მსოფლიო მრავალი გამოწვევის წინაშე დაგვაყენა. სწავლის ამ მეთოდებმა მასწავლებლებსა და მოსწავლეებში სტრესი და დაბნეულობა გამოიწვია. მიუხედავად ამისა, საგანმანათლებლო სფეროში მომხდარმა ცვლილებებმა სარგებელიც მოიტანა. ბოლო დროინდელი ანგარიშის მიხედვით, რომელიც 38 ქვეყნის საშუალო სკოლის 81 კვლევის შედეგს აერთიანებს, ციფრული მეთოდი სწავლების ტრადიციულ გზას სრულყოფს. მოსწავლეებმა აღმოაჩინეს, რომ საკუთარი ტემპით სასკოლო ოთახში არსებული სოციალური ზეწოლის გარეშე მუშაობას დადებითი მხარეც აქვს. დისტანციურად მუშაობის აუცილებლობამ, როგორც მასწავლებლები, ისე მოსწავლეები აიძულა ხელახლა მიბრუნებოდნენ ან პირველად შეეძინათ ციფრული უნარები. როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებში ჩატარებულ კვლევაშია ნათქვამი, ამან გამოიწვია ინოვაციური და შემოქმედებითი აზროვნების სტიმულირება და მოსწავლეებს მრავალი ციფრული ხელსაწყოს გამოყენებისა და შესაბამისად ციფრული უნარების განვითარებისკენ უბიძგა. ბევრმა მოსწავლემ დამოუკიდებლად სწავლისა და პრობლემების გადაჭრის უნარი გაიუმჯობესა. ჰონგ-კონგში მასწავლებლების განცხადების მიხედვით, მოზარდებს განუვითარდათ პრობლემების გადაჭრის ისეთი მეთოდები, რომლებიც თავად მათ არ უსწავლებიათ. ამავდროულად, საშუალო სკოლის 2824 მოსწავლიდან, რომლებიც სლოვაკეთში გამოიკითხნენ, უმეტესობამ თქვა, რომ სასწავლო ვიდეოების ხელახლა ყურების შესაძლებლობა მათ საგნების უკეთ გაგებაში დაეხმარა. ამასთანავე მათ შეძლეს შეენარჩუნებინათ კავშირი მასწავლებლებთან. ინგლისში, შვედეთსა და შეერთებულ შტატებში რამდენიმე მოსწავლემ, რომელთაც პანდემიამ და საგაკვეთილო პროცესში აქტიური მონაწილეობა საერთოდ არ მიუღიათ და დასწრებაც კი ეზარებოდათ, აღნიშნეს, რომ დისტანციური სწავლების პერიოდში მეტად იყო სასწავლო პროცესში ჩართული, რადგან ნაკლებ სოციალურ ზეწოლას განიცდიდა. ამასთანავე ავსტრალიაში მუსიკალური სკოლის მოსწავლეებმა სოციალური, მათ შორის კომუნიკაციის მოლაპარაკებებისა და აქტიური მოსმენის უნარები გაიუმჯობესეს. ავსტრიაში, ამერიკის შეერთებულ შტატებსა და პორტუგალიაში გამოკითხულმა მოსწავლეებმა კლასელებთან უკეთ დაამყარეს ურთიერთობა. დისტანციური სწავლების შედეგად მათ თანამშრომლობის ახალი მეთოდები აღმოაჩინეს, მათ შორის ინტერაქციული ელექტრონული პორტფოლიოს შემუშავება, იდეების გაზიარებისა და ჯგუფური დავალებების შესრულების მიზნით სადისკუსიო დაფების გამოყენება, ციფრული პოსტერებისა და ვიდეოების გაერთიანებული ძალებით შექმნა და მათი სოციალური ქსელებით გავრცელება. ამერიკის შეერთებულ შტატებში ჩატარებული კვლევის მიხედვით, თანამშრომლობისა და კონტაქტის დამყარების კუთხით მოსწავლეებისთვის განსაკუთრებულად სასარგებლო აღმოჩნდა გაკვეთილების Google Meet-ში მიმდინარეობისას მიმოწერის ფუნქციის გამოყენება და საზიარო Google Docs-ში ტექსტების რედაქტირება და კომენტირება.